Television Group-ის ყოველწლიური პროექტის თბილისი Newcomer Showcase-ები გამართა. თბილისი Newcomers მუსიკოსებისა და ბენდების აღმოჩენა სათიწერია იმსახურება. პროექტი თბილისი Open Air-ის ორგანიზატორთა ინიციატივით 2009 წელს შეიქმნა. ბენდები და მუსიკოსები ჟანრის მიუხედავად განაცხადის ფორმას ავსებენ. განაცხადების ავტო მუსიკოსთა შოუკეისის შემდეგ ფინალური ლაივ კონცერტის მონაწილეები ვლინდებიან. კონკურსის ფინალური კონცერტი 26 მაისს ჩატარდება თბილისის Newcomers-ის გამარჯვებული თბილისის Open Air 2019-ის მთავარ სცენაზე დაუკრავს. რაც შეეხება მეორე და მესამე ადგილზე გასულ მუსიკოსებს, ისინი მსმენელთა წინაშე Singer Stage-ზე წარდგებიან. თბილისის Newcomers 2009 წლიდან იმართება და კონკურსში სხვადასხვა დროს ისეთმა ჯგუფებმა გამოიმარჯვეს, როგორებიცაა Killages, Bedford Falls, Kid Jesus და სხვა. თბილისი Open Air კავკასიაში ყველაზე მასშტაბური მუსიკალური ფესტივალია 2019 წელს ფესტივალი 21, 22 და 23 ივნის Lisa Wonderland-ში ჩატარდება. Open Air-ზე წელს Franz Ferdinand-ის, Magway's, Rice, Michelle Gurevich-ის, The Subway's, David August-ის, 1200 Mikes-ის, მწვანე ოთახის და არაერთი საერთაშორისო თუ ქართული მუსიკოსის მოსმენას შეძლებთ.